მთავრობის შემადგენლობა ნდობის მისაღებად პარლამენტს უკვე წარედგინა. შემადგენლობაში მინისტრობის სამი ახალი კანდიდატია. Კერძოდ, საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე დავით ზალკალიანი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის თანამდებობაზე გიორგი ჩერქეზიშვილი, ხოლო ფინანსთა მინისტრად ნიკოლოზ გაგუაა წარდგენილი. ზალკალიანი, ჩერქეზიშვილი და გაგუა შესაბამის უწყებებში აქამდე მინისტრის მოადგილეების პოსტებს იკავებდნენ. რაც შეეხება პრემიერობის კანდიდატის მიერ დაანონსებულ სტრუქტურულ ცვლილებებს, უმრავლესობაში აცხადებენ, რომ კონკრეტულ შეფასებებს მხოლოდ მას შემდეგ გააკეთებენ, როცა ბაღდადის გეგმებს დეტალურად მოისმენენ. ხვალ კომიტეტებში განხილვა საშუალებას მიცემს ჩვენ საზოგადოებას და ჟურნალისტებს გაეცნოს მოსაზრებებს იმ ადამიანების, რომლებიც წარმოადგენენ კონკრეტულ სამინისტროებს. ყველა დარგი საჭიროა, მაგრამ დარგობრივი პრინციპით რო გავყვეთ, დაახლოებით 30 თუ მეტი არა სამინისტრო გამოვა. აქედან გამომდინარე, სამინისტროთა გაერთიანება არ ნიშნავს, რომ რაიმე ხინჯი ან რაიმე მნიშვნელობა მოაკლდება იმ დარგს. გავრცელებული ინფორმაციით, სასჯელ აღსრულების სამინისტრო დეპარტამენტის სახით იუსტიციის სამინისტრო შეუერთდება. ტოლვილთა და განსახლების სამინისტრო კი ორ ნაწილად გაიყოფა და ერთი ნაწილი ჯანდაცვის სამინისტროს, მეორე კი ინფრასტრუქტურის სამინისტროს შეუერთდება. იგეგმება ასევე კულტურისა და სპორტის სამინისტროს, განათლების სამინისტროსთან შეერთებაც. სასჯელ აღსრულების სამინისტრო დეპარტამენტის სახით იუსტიციის სამინისტრო შეუერთდება, თუმცა ამ დრომდე ღიად რჩება კითხვა, ვინ უხელმძღვანელებს გაერთიანებულ სამინისტროს. ორ ნაწილად გაიყოფა დენილთა სამინისტრო. ფუნქციების ერთი ნაწილი ჯანდაცვის, მეორე კი ინფრასტრუქტურის სამინისტროში გადავა. ინფრასტრუქტურის სამინისტრო შეითავსებს ენერგეტიკულ თემებთან დაკავშირებულ საკითხებსაც. როგორც კი წარმოდგენილი იქნება კონკრეტული გეგმა, ჩვენ განვიხილავთ ამას, გავაკეთებთ შეფასებებს, გავაკეთებთ ასევე ანალიზს, თუ რა პრაქტიკა არსებობს თუნდაც ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და შესაბამისად უკვე შემდეგ მივიღებთ ერთიან შეთანხმებულ გადაწყვეტილებებს რესტრუქტურიზაციასთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ საჭიროა მთავრობა იყოს უფრო ოპერატიული და საჭიროა სწრაფად გადავჭრათ ის საკითხები, რომელიც დღეს დგას დღის ეს რიგში. დაველოდებით ოფიციალურად, როდესაც წარმოდგენილი იქნება ეს ახალი სტრუქტურული ცვლილებები და ხედვა ახალი პრემიერი მინისტრის მიერ, ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა დავაფიქსირებთ ჩვენს პოზიციას, ჩვენი კომიტეტი. როგორც ადრე ვამბობდით, იგივე აზრზე ვარ ჩვენ, თვით რომ გარემოს დაცვის საკითხები უნდა არათუ არ უნდა იყოს დაკნინებული, პირიქით უფრო პრიორიტეტში უნდა იქნას აყვანილი და თუ რა ფორმით მოხდება ეს ახალი სტრუქტურის ფარგლებში, ამას ვნახავთ და შესაბამისად გავაკეთებ შემდეგ კომენტარებს. სამინისტროების ოპტიმიზაციის მომხრეა საპარლამენტო ოპოზიცია, თუმცა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ოპტიმიზაცია სისტემურ ცვლილებებს გამოიწვევს და მამუკა ბახტაძე შედეგზე ორიენტირებულ გეგმას წარადგენს. რაც შეეხება შუალედური მთავრობის დამტკიცებას, ოპოზიცია კენჭისყრის პროცესში მონაწილეობის მიღებას არ აპირებს. მცირე მთავრობის კონცეფციას და ბიუროკრატიის ხარჯების შემცირებას ჩვენ დიდი ხანია მოუწოდებთ ხელისუფლებას. კონკრეტულად ახლა მექანიკურად შემცირდება ეს, თუ რაიმე შინაარსი ექნება იმგვარად, რომ შემდეგ მთავრობამ შეძლოს მუშაობა, თუნდაც ასეთი დაბალი დამოუკიდებლობის ხარისხით, მაინც ეს იქნება მნიშვნელოვანი და ბუნებრივია ჩვენი კითხვები ამას შეეხება. გავიგებთ მაშინ, როდესაც შემოიტანენ კონკრეტულად სტრუქტურულ ცვლილებებს. არ ველით არაფერს სამწუხაროდ ამ ახალი მთავრობისაგან და ორი კვირის შემდეგ შემოსული ამათი აზრით ნამდვილი მთავრობა იქნება სიამბლეში დროებითი მთავრობა, რომლის გადადგომასაც ხალხი მოითხოვს ალბათ დამტკიცების დღესვე. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ოპტიმიზაციის შედეგად ფინანსები არ დაიზოგება, მსგავს ფორმალურ გადაადგილებებს აზრი არ ექნება. იგივე აზრზეა უმრავლესობაც, ამიტომ ხარჯების შემცირების თაობაზე კითხვების დასმას მამუკა ბახტაძისა და მინისტრობის კანდიდატებისთვის ორივე მხარე აპირებს. მე მხარს უჭერ პოლიტიკას, შემცირდეს სამთავრობო ხარჯები მაქსიმალურად და მიმართული იყოს ის სოციალურ პროგრამებზე. ქვეყანა, სადაც არის შიმშილობის პრობლემა, სიღატაკის პრობლემა, ეს UNICEF-მაც აჩვენა, ის უნდა ზრუნავდეს სოციალური მიმართულებით და თუ მოხდება ეკონომია 100 მილიონის დაახლოებით 120 მილიონის ფარგლებში, ეს არ იქნება ცუდი. მაგრამ ჩვენ უნდა ვხედავდეთ სისტემურ რეფორმას და არა ფრაგმენტულ რეფორმებს. სისტემური რეფორმა რაშია, რას გვთავაზობს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ეს არის საინტერესო და ამას უნდა მოусმინოთ და
დავაკვირდა ჩვენ, თორემ სამინისტროების შემცირება, სამინისტროების შერწყმა, შემდეგ ისევ ახალი სამინისტროების აღმოცენება, ჩვენ ეს კინო ნანახი გვაქვს. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა მამუკა ბახტაძემ თავიდანვე განაცხადა, რომ მცირე მთავრობის კონცეფცია არ ითვალისწინებს მხოლოდ სამინისტროების რაოდენობის შემცირებას და იგი უპირველესად ხარჯების დაზუგვას გულისხმობს. ახლა მის მიერ ზეპირად გაკეთებული დასკვნები მინისტრობის კანდიდატებმა დეპუტატებს საკომიტეტო მოსმენებზე კონკრეტული ციფრებისა და დეტალური გათვლების წარდგენით უნდა დაუმტკიცონ.